აი ვიწყებთ მოგზაურობას ჯერ მხოლოდ გრიგოლეთში რა? აი დიდი მოგზაურობა ივლისის თვეში დაიწყება რა თქმა უნდა. ეხლა მივდივართ გრიგოლეთში ფოთიდან და ასე რომ აბა მშვიდობიან მოგზაურობა. წინ გველოდება სახალხო მოგზაურობა როგორც ვატყობ. წავედით თხარ? აბა წავედით. ასე რომ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი მოგზაური მამაშვილი და Facebook გვერდი და დარწმუნებული იყავით რომ ძალიან სახალისო და ძალიან მაგარი რაღაცები გელოდება წინ. საინტერესო პოდკასტები, ჩელენჯები და ასე შემდეგ. ვიზარით გრიგოლეთისაკენ. ემოციები და განცდები ავისება ძალიან მაგარი ამაღლებული რა თქმა უნდა. საქმე შეუდექით ენერგიულად. ხასიათი და განწყობა როგორია ესაბა? ძალიან მაგარია რა. ავი დავიძერეთ გრიგოლეთში ჩავალთ. იქ ცოტას დავისვენებთ. აი ცოტას გავერთობით. ჯერ ასე თქვათ მოკლე მანძილებზე დავიწყებთ. შემდეგ გადავართ უფრო ვრცელ მანძილზე. ვაპირებთ ქუთაისში გამგზავრებას, ქუთაისიდან ავალთ რაჭის გზაზე, იქ მოვინახულებთ სოფლებს და დიდი ალბათობით რაჭისკენაც გამგზავრებით. საბა ხოძეა. წავედით ესე იგი. შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით. ძალიან მალე დაიდობა როგორც წინათ ვიდეოში ვთქვი. ძალიან საინტერესო თემები გვექნება. იქნება ჩელენჯები, რაღაც სახალისო დავალებები. ასევე მოვინახულებთ ღირსშესანიშნავ ადგილებს. და ერთი სიტყვით დარწმუნებული ვართ რომ ძალიან სახალისო და საინტერესო ვიდეოები დაიდება. ასე რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი მოგზაური მამაშვილი. ასევე Facebook გვერდი იგივე სახელწოდების. აბადროებით. დავდივართ ბალთაკის ხიდს და გავალთ ფოთიდან. საბა! იქ გადაუშვიე მე. წადი. აი. წავით. უბრალოდ რასილამალზე იცი? მაგარი საერთოდ გახედე. ისორი ხო რაღაცა. რა? აბა გამარჯობა. აი, წავედით ახლა ჩვენ ძალიან მალე ჩავალთ გრიგოლეთში. შენი აზრით ამდენი ხანი დაგჭირდება? აგმით წავედით. არა უშავს. აი, მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩამოვიდეთ გრიგოლეთში, უბრალოდ შევდივართ გრიგოლეთში. იქ დავისვრენთ ცოტას შევჭამთ რამეს მედი არ მე რაიმეს თვითკუთი არის მაგ ნახოთ გავსიჯებ დავატესტოთ აბა იქნება ოკეი ხაშევარ გრიგოლეთში ნახოთ რა მე საინტერესო თუ არის მაგ ეს დავისვენთ და მე გავგაზავთ უკან ასე მორჩებით დღეს პატარა მცირე მოკლე მოგზაურობას არა საბა და მე გავგზავნებით სად რა ჩამოვიდეთ გრიგოლეთში რა როგორც იქნა ტყეში ტყე პარტია და ხა ტყეუძახე და ახლა სილამაზეა წყალი არის საკმაოდ ცუდა აქ ცოტა ხანი გავჩერდებით ცოტას შევჭამთ სიტყუდი არ მოგვინდა და რატომღაც საკუთარი სიტყვით რაღაცა ვიყიდით და ბუნებაში ჩავაგებია ჩემი აზრით კი არის იბანავე საბამ გადაწყვიტა რომ იბანაოს ნახოთ აბა წყალი სუფთა არის სივია თუ თბილია ამას ვერ გეტყვი ნახოთ ბატონო შეგვიგ თუ რამე საინტერესო არის ნახოთ რა იქნება შემდეგში აუცილებლად ნახავთ ადგილებს სადაც შეიძლება რამის გაკეთება კიდევ უკეთესად ამ გადაღება ან რამე ეგეთი სტრიტფუდი აქ არისო ნუ რამდენიმე რესტორანია მაგრამ ერთფერი უნდა როგორც ყველგანცი არაფერი განსაკუთრებული ასე რომ
ასოს ველოდით ის არ აღმოჩნდა, მეგონა გააკეთებდნენ ადრე იყო იდეაში, მაგრამ არ არის არაფერი შეჯერებით მსგავსი. აი ქუთაისისკენ დავიძრებით, მანდ უეჭველი იქნება. ხო ეგრეა? წაში კიდე იქნება. შევარდა წყალში? იმსა და საბანაოდ ფეხები იყავი შესული? კი, ცოტა. ისევია? ნაი. და მითხრა რომ კიბორჩხალები და რა არის კიდევ? მედუს. საწყალი სულთა იყო ნახე. კი. და მაგიტო დავინახე. აჰა. ზიგერა საპირე შეხვალ მიუხედავ ყველაფრისა რომ არის ეს რაღაცეებში. კი. დაგიშნია? თაშიში არცა პრინციპში, მაგრამ რითი ასაშიში მედუზა კიბორჩხალა რას გისურვებს? შემოვიდა მეც ერთად ვიბანავთ. კი. არ გადაღებით ვერ გადავიღებ სამაგიეროდ ამას. კაი. კარგი, ესე იგი, შევდივართ საცურაოდ. წყალი არის იდეალური, თბილი. ხალხი მანდამაინც არ არის ბევრი, მაგრამ აწიდააცე მოემატება იმედია. აგერ გადავჭკდეთ ცოტა ისა არჩევს აიგრი გამოჩნდება. გვეჭამა აქ ბეისბოლის აღჭურვილობა ჩამოვიტანეთ. ბეისბოლის ვითამაშოთ რა მე? კი. ასე რომ შემდეგ ვიდეომდე აუცილებლად გამოიწერეთ ეს არხი. შემდეგ ეს პირველი ვიდეო რა თქმა უნდა და მრავალი ეგეთი იქნება იქით უფრო საინტერესო. აი ქუთაისში რო წავალთ. არწმუნებული ვარ ძალიან მაგარი გამოვა. რაც უფრო შორი აქვს, მით უფრო საინტერესოა ვიდეოც. წავედით? კი. წავედით. აჰა. შო? მოდი. დაიჭი ვერ დაიჭი. აჰა. სალე უკვე გავიძიო. მოიცადე? ა. ატო აიღე სალე შემერე. მედი. სათხარ, ცოტა ძლიერად ვიშли ახლა. შორს არა, რა მნიშვნელობა აქვს შორს, დაიჭირო. ხა, მედი. წავიდა. გამოვიშვი. ოხში. ჩემი ბრალი არ არის, შენი სროლე უშნოდ. ნახოთ, აბა თუ დაიჭერ. აჰა. სათხარ? წავიდა. ჰა. აი გარი დავიჭირო. ვიდი. დავай, ისროლე, მომეცი. გამიგორე, თორე ვერ დავიჭირო. მოიჭედე? სათხარ? ცოტა მაღალს უსვრი ხარ. აჰა. დავიდა. აია. აჰა, ერთის და გამორთავ კამერას, თორე ლიან თამაში ვერ გადავიღე. ჰა. ერთის, აჰა. მიდი. ერთის და ეგარი. აი ესე ვერთობით უცნაურად. მიდი. აი ერთი ცოტა ისე ძლიერი და დაიჭირო უნდა. მიდი. არ უნდა შორს არა. კი. კაი, მიდი, ხა. მიდი. სათხარ? კი. წავიდა. ჰა. ჩა? დავიჭირე. ვუნდებით ფოჩი. დავიძალით ნენელა. დროს შენივად მოგალით. როგორი დრო გავატარეთ? კარგი იყო საბა. ესე იგი, კარგი იყო. კი ბატონო. აქედან გავალ თავარ მაგისტრალზე და წავიდე სახელმწიფოებთან. წავიდით აბა. დაიღალე? არა. ასე ლამაზია რა საბა. მართლა მაგარი სუთა ჰაერი. როგორ? ხა გავდივართ თავარ გზაზე, აქ არის ძალიან მაგარი. მოხვალ უბრალოდ რელაქსის იდეალური ადგილია. აი ისვენებ. სუთა წყალი, სუთა ჰაერი. ფაქტიურად დღევანდელი დღე იყო პიკნიკის თემა რა.
დიდი არაფერი, მაგრამ დიდი მოგზაურობისთვის კარგი სტარტია. კარგი, ესე იგი ჩვენ ახლა მარკეტი გვინდა, ხო? ეგ გადავიდეთ. და იქიდან მე დავსდეთ და წავიდე. კარგი, ჩვენ ისევ ჩავერთებით. ეხლა გავთიშოთ და შემდეგ გავაგრძელოთ გადაღება. ჩამოვიდით ხოჩი. ახლა გადავიდეთ მასაკის ხიდს. აქ გახავთ მეგობრებო, სამკურნალო წყალი. აი ეს და საგადაგებელია, მაგრამ შეიძლება შევიდეთ ადამიანები. ფუძნაწყავის პირველი წამალია, ბევრ რამეს შორის ცოტა არასასიამოვნო სულიათ, მაგრამ გემო არაფერი გემო არ აქვს, უბრალოდ ძალიან სიმწიფეა და ძალიან ბევრ რამეს გურნავს. აქ ჩამოდიან სხვადასხვა სოფლებიდან, ქალაქებიდან, ისაც რა პრობლემა აქვს. ხაშენი კერო არა მაგრამ ოღონდ ვიდეოსას აუ 100%-იანი უნდა გავიაროთ ხოლმე და დავლიოთ ეს მაგრამ დღეს ახლა უკვე დროც არა გვაქვს ამდენი. ასე რომ ხოჩი შემოვიდით საბა ცოტა მოუვატოთ. ძალიან მაგარი დრო ვატარეთ, მართლა გითხრათ. არ მეგონა, მართლა არ მეგონა. კარგი იყო, მართლა კარგი იყო. საბა როგორ იყო ბაშ თამაშლება მითხარი? აჰა, ძალიან მაგარია, ხო? კაია. იუჰუ! მართლა კაია. აი ესე გვისიგნალებენ შევხვდა ვიღაც ტიპები და უცხოელები არიან hello და რა hello ქართველი ვარ. ასე მარკეტის არის ხო იქ ხალვა? კარგი ეს მოგორდეს. ელა ბიჭო. აგია. გადავდივართ. აი აქ არის საბა ის წყალი. საბა ძალიან გააქტიურებულია ენერგეტიკია რა, პირდაპირ ენერგეტიკით სავსეა. ვერ გავაჩერე. საბა არ დაიღალე? ბიდი, წავიდე. ესე იგი, თქვი აბა რა სიტყვი, ორი ხუთი არა და უბრალოდ ანუ ის თქმა შეგიძლია ყველაფერი დღევანდელ დღეზე. ასე მოკლედ, კაია და მორჩა? კარგი, ესე იგი, ძალიან მალე მეგობრებო ჩვენ ამას წინებზე ვიდეოში თქვი რომ ქუთაისიდან ავალთ ზემოთ. თვითონ ქუთაისის მონახულებთ რამე ღირსშესანიშნავი საინტერესო ვიდეოები გვექნება რა თქმა უნდა. გადავიღებთ საინტერესო და ასევე სახალისო თემებს, როგორიც გამოწვევები, ჩელენჯები, ასე ვთქვათ, ფინალებში როგორც ვთქვათ. გვექნება რაღაც დავალებები, ამას თვითონ ნახავთ, მაგრამ ძალიან კარგი ჩემი აზრით. წესით უნდა იყოს მართლა მოგარი. თვითონ მოგზაურობაც ძალიან კარგი რამ არის. ვისაც უყვარს ახლა ყველა ერთარი არ არის ადამიანები. მოგარია, ნაცურია, აწევილა. კარგასო. ხო, და მოგზაურობა ვისაც უყვარს, იდეალურია მისთვის დამიჯერეთ. თუ ჯერაც არ დაგიდესტავთ ველოსიპედით შორგზაზე მოგზაურობა, თუ ველოსიპედი ხართ გამართული, აუცილებლად უნდა სცადოთ. თუ რა თქმა უნდა ჯერ საქართველოს მასშტაბით და თუ მისი შესაძლებლობა გექნებათ და სურვილი, საზღვარგარეთაც ძალიან მარტივია. თავარი ეგ არის სიფრთხილეს თავი არ თქვა რომ იყვნენ. უსაფრთხოების ზომები დამატებითი საბურავი უნდა წაიღო. ველოსიპედის კამერა აუცილებლად შორგზაზე მითხარ გრიგოლეთში და ორნაბიჯში არა, მაგრამ ცოტა შორგზაზე საბურავი აუცილებლად ჭირდება.
ასევე ტუმბო ან ნასოსი. მე კიდევ ეს კასკადა ეს სპეცდასასმელი კიდე აუცილებელია, იმიტომ რომ მოკლე გზაზე არაფერი, მაგრამ ძალიან უკომფორტოა, როდესაც არ გასვია სპეცდასასმელი და ამ ხალხ გზაზე მიდიხარ. სკამი უნდა იყოს შესაფერისი, საჭმელი, რამე თავარზე უნდა იყოს აუცილებლად თავისებურად შესაძლებელი. ჩანთებიც ესეთი ზურგჩანთა ახლა ზურგჩანთა მოვიკიდე, იმიტომ რომ ახლომანძილია და არაფერი არ არის კომფორტოა მსგავს, მაგრამ სტროგზაზე აუცილებელია ველოჩანთა, იმიტომ რომ ზურგი თავისუფალი უნდა იყოს და გამართული. და რა ვიცი, მოწყობილი უნდა ქონდეს ველოსიპედი, მაქსიმუმ გამართული უნდა, არანაირი პრობლემა არ უნდა ქონდეს. როგორც ჩქარების გადართვას, ასევე ტორმუზი, მუხრუჭი ასე ვთქვათ ჭყალებში, რატორმუზი. განათებები. აგერ როგორ არის ის შესვენება და თავარი უნდა დაიმახსოვროთ, რომ შორგზაზე ძალიან შორგზა როცა გაქვთ, ძალით არ უნდა წახვიდე, აი ძალაზე რო ხარ და აი აქედან იქამდე მივალ და მე შევისვენებ. არა, ეგრე არ არის. ის მოგზაურობა დაგჭირდება ამჯერად. როგორც კი ოდნავ დაღლას იგზნობთ, აი ოდნავ. აი დაღლამდეც კი არ უნდა მიიყავ თავი რა. ოდნავ უკვე რომ სურვილი არ გაქვს. კიდე რომ გაჩერდე, აი ოდნავ მაინც ხო? ეგრე უნდა გაჩერდე შეისვენებ. აქ არ არის თავარი მარათონი ხო არა, რომ გინდათ ხო რამ დამ დროს ჩაედი და საკუთი მიხვიდე. მოგზაურობა თუ მოგზაურობა უნდა იყოს. და ისე ამოვნო. მისთვის როგორ შეიძლება სულ უყავს ახლა ეს რაღაც სიგიჟად მიაჩნია. თავისებურად არის კიდე თავდაც სიგიჟე, მაგრამ აი აქ გახავთ მემორიალი. ლამაზი ადგილია, მაგრამ ყოველთვის მიყვარდა ეს ადგილი. და ასე მოდი. ამ ლაპარაკში ჩამოვიდით ქალაქში. ეგრე მართახუცბაში ვარ უკვე. ხო და იმას რომ აი ძალიან მაგარი ადრენალინია. ძალიან სასიამოვნო თემარი ეგა. დამიჯერეთ რა, ვინც არიცით და იცდიათ, მაგრამ არ გამოვსვლეთ აუცილებლად გამოგვექნა ძალიან მაგარია. თუ მოიდო ყველაფერი გამოდა, არ არის ისეთი როგორც ზოგს გონია ახლა, რომ რა გაჭირება ხალხზე ველოსიპედი დაწმხვილია, მაშინკა ავტობუსია, ატარებელია, მანქანა თუ ყავს თქვენ ეს ბატონო, მაგრამ შენ თუ მიდიხარ დანიშნულის ადგილზე სადმე უბრალოდ იქ მიდიხარ და მორჩენ. ეგ სხვა, მაგრამ თუმცა მოგზაურობ ამას თავისი ხიბლია და თავისი ხალისი აქვს, იმიტომ რომ ათასნაირი თავგადასავლებია, გაჩერდები და აისონე პიკნის მოაწყობ. კარავს გაშლი, კარავი არ წამოგიღია, იმიტომ რომ აქ დაჩენაშუნ არ საპირებდით. და ასე რომ მოგზაურობა რა, თავარია მოგზაურობა და არა მგზავრობა. ზოგს ეშლება მგზავრობა და მოგზაურობა ერთმანეთში, ეგრე არ არის. ეს ვთქვია რომ აი რატო და აი სულ მთელი ცხოვრება მინდა და მე ნახა ეს და გამესინჯა თემა, აი უცხოელებსაც რომ ხედავდი კიდ ქართველებს, რა кайფი იყო მაშინ. დამიჯერეთ ეს რომ გასინჯო, ძალიან მაგარია. სულ სხვა არის, აი სულ სხვა თემა. მიდიხარ სუთა ჰაერი, ჩამთლობისთვის იდეალურია ველოსიპედი. აი ხერხემლის პირველი მეთოდი ხერხემლის პირველი წამალია. მაგრამ ველოსიპედზე ჯდომასაც თავისი წესია, გუყურე. აი ეს წელი უნდა იყოს გამართული, ზურგი უნდა იყოს გამართული. რული, საჭი, ანუ რული და სკამი უნდა იყოს ისეთ დონეზე. აი როგორც სახასაბას სწორად აქვს, აიგრე. არავითარ შემთხვევაში უნდა იყოს მოხრილი ან ხელები ისე უშნო. ფეხით სისხლდარღვევში უნდა სისხლი მოძრაობდეს ნორმალურად. ცალი ფეხი როცა გადაატრიალებს, ცალი უნდა იყოს გამართული, ეს აუცილებელი პირობაა. განსაკუთრებით თუ შორგზაზე მიდიხარ. ეს ახლა ყველა ველოსიპედისტს და ყველა მოგზაურმა იცის. ეს უბრალოდ მოგლაპარაკობთ. როგორც თავს არ შეგაწყენთ, ჩვენი მოგზაურობა დასასრულს მივახულოთ ჩემო მეგობრებო. ამით დამთავრდა ყველაფერი. ეხლა სახლში მივვალთ. და დავისვენებთ. და შემდეგი ვიდეო ჩამოვყე და შორ მანძილზე ქალაქ ქუთაისში და ქუთაისიდან ზემოთ. როგორც მოახერხებთ დროის ამბავშიც ყველა განსაკუთრებულ და მნიშვნელოვან ადგილს მოვახულებთ. მე ავალ სოფლებში და კარი კიდე სოფლები უკუჩხეტია, სარათია, ბათესი, მისი კი სოფლები ძალიან ლამაზ სოფლები, საინტერესო ადგილები. 12 საუკუნეში აშენებული წმინდანების ეკლესია, სადაც უძველესი ფრესკებია და ძალიან საინტერესო თემები და ადგილებია და
მე მგონი რომ გამოვა. ძალიან საინტერესო კარგი გამოვა დელობაში. ასე რომ კიდევ ერთხელ გეტყვით იმას რომ არის ძალიან კარგი რამე ეს ყველაფერი და გირჩევთ რომ თუ გაქვს როგორი ოდნავ მაინც იგივე ადრენალინი და იგივე სიამოვნება გამოცადოთ ყველა. რასაც ჩვენ განვიცით ახლა ამ წელს. და გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი მოგზაური მამაშვილი, ასევე Facebook გვერდი. გაგრძელ. და რავი შევეცდებით მომავალში დავდოთ საინტერესო ვიდეოები და ჩელენჯები, ძალიან სვეტშიეთ ჩელენჯები ახლა ვუაკვირდები. ძალიან თემატურია და ასე რომ დროებით შემომეგობრებო. უკვე მოვიდეთ თითქმის შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.